კარგი გიათ ფრაზა ადამიანს იმდენი უნდა ასესხო, რამდენის დაკარგვაზეც გული არ დაგწყდებაო. ეს ასე არ არის და გეტყვით, რომ თუ სწორად გააფორმებთ დოკუმენტებს, ფულის დაკარგვაზე ნერვიულობა არ მოგიწევთ. ხშირად გამიგია ფრაზა: მეგობარს ხელშეკრულება როგორ მოვთხოვო, ნათესავს ხელშეკრულება როგორ გავუფორმო, უხერხულიაო. მაგრამ ნეტა ვიცოდეთ, რამდენი ადამიანი მირეკავს ზუსტად ამ უხერხულობის გამო. თვალდახუჭული ნდობა ადამიანებს ათასობით ლარს აკარგვინებს. აიმახსოვრეთ ოქროს წესი. სასამართლოში ვალის დაბრუნება მხოლოდ პატიოსანი სიტყვით და მოწმეების ჩვენებით შეუძლებელია. სასამართლო და კანონმდებლობა ითხოვს წერილობით ან სხვაგვარ მატერიალურ მტკიცებულებას. თუ თქვენ იძახით ფული მივეცი, მეორე მხარე კი იძახის, რომ თანხა არ გადმოუციაო და ამის დამადასტურებელი დოკუმენტი არ გაქვთ. მოსამართლე ვერ დაგიჯერებთ სიტყვაზე, ვერც თქვენ და ვერც თქვენ სანათესაოს, სამეზობლოს ან სამეგობროს. ყველა ეს ადამიანი მოწმედ რომ მიიყვანოთ, მაინც ვერ დაეყრდნობა ამ მტკიცებულებას სასამართლო. საჭირო არის მხოლოდ და მხოლოდ წერილობითი ან მატერიალური მტკიცებულება. იმისთვის, რომ ფული არ დაკარგოთ, აუცილებლად უნდა მიმართოთ ადვოკატს და გააფორმოთ წერილობითი ხელშეკრულება, სადაც გაწერილი იქნება თანხის გადაცემის და დაბრუნების ვადები, კონკრეტული ოდენობა, გრაფიკი და სხვა მნიშვნელოვანი დეტალები. ამის გაკეთება კი სწორად მხოლოდ კვალიფიციური იურისტს შეუძლია. თუ გაქვთ ასეთი პრობლემა, დამირეკეთ პროფილზე მითითებულ ნომერზე და განვიხილოთ თქვენი кейსი. მანამდე კი კომენტარებში დამიწერეთ, თქვენ რას ფიქრობთ? ფულის დაკარგვა ჯობია თუ მეგობრის?